ყველა სამდელონო მემთავარო ქვენო ვაღალ ყოვლადო სამდელო ესუყავ ამბალა ვერდელო მიტროპოლიტო დავით ძვირფასო მამებო ძმებო და დებო გილოცავთ წმინდა დიდმოწამე ქეთევან კახეთის დედოფლის ხსენებას გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევას მოლოცვას წმინდა დიდმოწამე ქეთევანი თავისი ღვაწლით გამორჩეულია არა მარტო ჩვენი ქვეყნის და ეკლესიის ისტორიაში არამედ მთელი საქრისტიანოს ისტორიაში როგორც იცით შარშან შესრულდა 400 წელი მისი მოწამეებრივი აღსასრულიდან და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევით მთელი წელიწადი მიეძღვნა მისი ღვაწლის აღნიშვნას და ეს თარიღი წინ უძღვის საქართველოში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების 1700 წლის თავს, რომელიც გაისათ უნდა ვიზეიმოთ ჩვენ 2026 წელს, მაგრამ მზადება უკვე დაწყებულია ამ თარიღისთვის. და ჩვენ დღეს აქ შევიკრიბეთ, რომ კიდევ ერთხელ გავიხსენოთ დიდმოწამე ქეთევანის ღვაწლი და შევავედროთ მას ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ეკლესია. წმინდა იოანე ოქროპირი გვასწავლის, რომ წმინდა მოწამეები ყოველგვარ ციურ სხეულზე და 1000 მზეზე უფრო მეტად წყინავენ და ანათებენ. და აი მათგან მოსული, მათგან გამომავალი სინათლე იმდენად ძლიერია, რომ ეშმაკსაც კი უბრმავებს მზერას. და ბოროტის სულები, სადაც ნახავენ წმინდა მოწამეების სხეულებს, მათ ნაწილებს, მაშინვე გარბიან იქიდან. რადგან ისინი უმზერენ არა ადამიანის მომაკვდავ, უпроსტორად მოკვდავ ბუნებას, კაცობრივ მოკვდავ ბუნებას. არამედ ისინი ხედავენ ქრისტეს გამოუთქმელ დიდებას, რომელიც მოქმედებდა წმინდა მოწამეებში. და ამდენად ვინც მონაწილეობს მოწამეთა დღესასწაულში, ისინი თავისუფლდებიან სულიერი შფოთისგან, ცუდი აზრებისგან, რაც მომდინარეობს ეშმაკებისგან. ვინც მოდის აქ დამწუხრებული, შინ ბრუნდება გამხნევებული და დამშვიდებული. რადგან აქ ტოვებს ყოფითი სიმძიმეების უღელს. აი ესე გვასწავლის წმინდა იოანე ოქროპირი. ჩვენი ეკლესია დიდმოწამე ქეთევანს საქართველოს მნათობს უწოდებს. და იგი მართლაც მნათობივით გამოფწყინდა ჩვენი ერის ისტორიის ერთ-ერთ ყველაზე რთულ პერიოდში. როდესაც გარეშე მტრის ზეწოლა იმდენად ძლიერი იყო, რომ ქართველთა შორის მრავალი ღალატობდა სარწმუნოებას და მაჰმადიანობას იღებდა. ბევრმა ეროვნებად შეიცვალა.
და მრავალი ადამიანი კი ბრძოლის ველზე დაეცა სამშობლოს დამოუკიდებლობისთვის. აი სწორედ ამ დროს მოევლინა ჩვენ ხალხს წმინდა დედოფალი ქეთევანი ქრისტეს რწმენის და სიმტკიცის მაგალითად. მთელი მისი ცხოვრება სავსე იყო განსაცდელებით ახალგაზრდობიდანვე, მაგრამ ყველაზე მძიმე იყო მისთვის მისი შვილიშვილების მოწამებრივი აღსასრული. და როდესაც შაჰ აბასმა მას შესთავაზა რჯულის გამოცვლა და მაჰმადიანობის მიღება და მისი ცხოვრების ბოლო წლები, რომლებიც მან ტყვეობაში გაატარა, სასტიკი წამებით დასრულდა. მაგრამ მიუხედავად ამისა, მისი სიმტკიცე ვერანაირმა წამებამ და ტანჯვამ ვერ შეარყია. როგორც მოგვითხრობენ მისი წამების თვითმხილველები და თანამედროვენი, შაჰის მსახურებმა თავიდან ტკბილი საუბრით სცადეს მისი დაყოლიება, რომ შეებრალებინა თავისი თავი და მიეღო მაჰმადიანობა და შაჰის სახელით ბევრ სიკეთეს პირდებოდნენ, სიმდიდრეს, პატივს. მაგრამ შეუდრეკელმა დედოფალმა მიუგო, რომ ვერც სიმდიდრე, ვერც ვერანაირი დანაპირები, ვერც შიში და მუქარა, ვერც სიკვდილი უარს ვერ ათქმევინებს მას ქრისტეს რჯულზე. და ეს შაჰის მსაჯულები აღფრთოვანდნენ ასეთი მისი სიმტკიცით. მაგრამ მაინც სცადეს ერჩიათ, რომ შეეცვალა რჯული, ვინაიდან მისი ასეთი გადაწყვეტილება ურყევი და მტკიცე აუცილებლად წამებამდე მიიყვანდა. და უთხრეს, რომ შაჰმა ბრძანა უსასტიკესად ეწამებინათ იგი. და ის საოცარია მისი სიტყვები, რომელსაც გადმოგცემს ჩვენ კათოლიკე ბერი, რომელიც იქ იმყოფებოდა იმჟამად ამბროზიო დუშ ანჟუში. დედოფალმა უთხრა, რომ ასეთ წმინდა და სამართლიან საქმეში რჩევა ზედმეტიაო და სთხოვა, რომ მალე აღესრულებინათ შაჰის დავალება. მე მზად ვარო და ყოველგვარი მოცდა საქმის გაჭიანურებად მიმაჩნია. აი რა საოცარი სულის და სიმამაცის ადამიანი და შემდეგ იგი სასტიკად აწამეს. და აი მისი მოწამებრივი ღვაწლი ეს არ იყო მხოლოდ მისი პიროვნული გმირობა. მან მთელი საქართველო გადაარჩინა იმჟამად გამაჰმადიანებისგან და მთელ ხალხს შთაჰბერა სულიერი სიმტკიცე და შეუნარჩუნა. ამიტომ მისი მოწამეობა, ის დღე, რომელსაც ჩვენ აღნიშნავთ, არ არის მხოლოდ ისტორიული მოვლენა, არამედ ეს არის დიდი მაგალითი და მოწოდება მომავალი თაობებისთვის. როგორც ბრძანებს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, რომ ქეთევან დედოფლის საოცარმა მაგალითმა, მისი მოწამეობის საოცარმა მაგალითმა გვიჩვენა ჩვენ, როგორ უნდა იცავდეს ადამიანი ჭეშმარიტ სარწმუნოებას, მართლმადიდებლობას, რომელმაც გადაარჩინა საქართველო და მომავალშიც გადაარჩენს. კიდევ ერთხელ გილოცავთ, ძვირფასო ძმებო და დებო, დღევანდელ დღესასწაულს წმინდა ქეთევან დედოფლის ლოცვით ღმერთმა გააძლიეროს, გაამთლიანოს სრულიად საქართველო. უფალმა დაიფაროს და გააძლიეროს საქართველოს ეკლესია და საჭეთ მყრობელი მისი უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე
მადლობა უთხრათ მას მისი ღვაწლისთვის, რომ ჩვენ დაგვიბრუნდა ინდოეთიდან ქეთევან დედოფლის ერთ-ერთი ნაწილი, წმინდა ნაწილი, ეს არის მისი უწმინდესობის და უნიტარესობის დიდი ღვაწლის და ავტორიტეტის შედეგი. ღმერთმა დალოცოს ალავერდის ეპარქიის სამღვდელოება, სამონაზვნო დასი და მრევლი მისი მაღალ ყოვლადო სამღვდელოესობის ამბა ალავერდელის დავითის წინამძღოლობით, რომელიც ასე ღირსეულად უძღვება ამ ეპარქიას და ასევე ამასთან ერთად საქართველოს საპატრიარქოში ხუროთ მოძღვრების საბჭოს, რითიც მისი მაღალ ყოვლადო სამღვდელოესობა მონაწილეობს და დიდი წვლილი შეაქვს საქართველოს ეკლესიის აღმშენებლობის საქმეში კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორესთან ერთად. დიდი მადლობა ძვირფასო მეუფე თქვენი ღვაწლისთვის, ასეთი თბილი მიღებისთვის, დახვედრისთვის და ძმური სიყვარულისთვის, რომელიც თქვენ ყოველთვის გახასიათებთ. კიდევ ერთხელ ჩვენ აღტაცებას ვერ მალავთ, ვერ ვფარავთ ქეთევან დედოფლის პიროვნებით. მაგრამ ჩვენ მან აქ შეკვრიბა ძვირფასო ძმებო და დებო, არა მხოლოდ იმისთვის, რომ გავოცდეთ მისი გმირობით, არამედ პირველ ყოვლისა იმისთვის, რომ მივბაძოთ მის სიმტკიცეს, მის სიმამაცეს, მის სიყვარულს ქრისტესადმი და ერთგულებას. სწორედ ასეთი უნდა იყოს მოწამეების თაყვანისცემა. ამიტომ ვეცადოთ აი ასეთნაირად ვადიდოთ და თაყვანისცეთ დიდმოწამე ქეთევანი და მაშინ ჩვენ გავივლით რა და მივბაძავთ რა მის გზას, მოწამეთა შესაფერისი გვირგვინებიც მოგვეცემა უფლისგან. რისი ღირსის დაეგამხდარიყავით მადლითა და კაცმოყვარებითა, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომელსაც ჩვენის ყოველი პატივი, დიდება და თაყვანისცემა თანა მამით და სული წმინდით აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. თქვენო მაღალ ყოვლადო სამღვდელოესობა მეუფე შიო, მეუფენო ძმანო და დანო, ვარ სავსე სიხარული და მინდა გაგიზიაროთ თქვენცეც სიხარული. ბევრჯერ გვითქვავს ყველას მეუფეებსაც, იმაზე უკეთესი და მშვენიერი რა უნდა იყოს, როცა ძმები ერთად არიან. და ეს სიხარული ყველას თითქოს თანაბრად მიენიჭება. მაგრამ დღეს კიდევ უფრო ამატებული არის ჩვენთვის ეს სიხარული. საუბრობო წელი, რომელიც ეძღვნებოდა კათოლიკოს პატრიარქის კურთხევით ქეთევან დედოფლის მოწამეობის 400 წელს და დავით აღმაშენებლის 900 წელს. ქეთევანობა დღევანდელ დღეს ამსახურებაზე თითქოს დასრულდა ეს საუბრობო წელი, მაგრამ მეუფე თქვენმა მობრძანებამ, მეუფეშიო, ეს სიხარული გაგვიხარძლია და ვფიქრობ, რომ გაგვიხარძლია დაუსრულებლად. განა აქამდე შეკვეცილი იყო, არა, მაგრამ თქვენმა ამ შემართულმა მსახურებამ, გზნებარე სიტყვამ და კიდევ ერთხელ იმ მოვალეობა ვალდებულების გახსენებამ ეს სიხარული კიდევ უფრო გაასმაგა. მეუფეები ჩვენთან ყოფნა არის ენით გამოუთქმელი სიხარული ჩვენთვის ყველასთვის. ეს დიდებული ტაძარი ამ სიხარულით ადრეც, ეხლაც და მომავალშიც ყოველთვის სავსე იყო, სავსე იქნება და მომავალშიც ესე გაგრძელდება. მინდა ამ სიხარულის ფერსაც ვერ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ემოცია ჭარბობს ყველაფერს და მინდა მეუფე შიოს მივართვათ ხატი ქეთევან დედოფლისა მოწამისა სახსოვრად დღევანდელი დღის ერთობლივი მსახურებისა. მეუფეო, შემცე იყოს დიდ მოწამე ქეთევანი ნათობის საქართველოს ეკლესიისა, კახეთის დედოფალი, თუმცაღა საქართველოს ძველი და მფარველი. აცდა უკუნისამდე. ამინ. თქვენთვის. მადლობა ყველაფრისა. დიდი მადლობა მეუფე.
წმინდა ქეთევანის ლოცვით უფალმა თქვენ გააძლიეროს თქვენი ეპარქია, თქვენ გაგაძლიეროთ ვირთვასო მეუფე და აი აქ ხედავ რომ მრავლად არიან ქეთევანები. თქვენო მეუფებმა და განსაკუთრებით ვილოცავ იმათ, ვისი ანგელოზის დღე არის დღეს, ყველა ქეთევანს განსაკუთრებით ვილოცავ. შეგეციოთ წმინდა ქეთევან დედოფლის მადლობა.